ეს ურთიერთობა ერთდროულად არის კარმული გამოცდა და ბედისწერითი მნიშვნელოვანი კავშირი. ურთიერთობის საფუძველში ტკივილის, იმედგაცრუების რთული გაკვეთილია, როცა კავშირი ადამიანს თავის ყველაზე მტკივნეულ ემოციებს აჩვენებს. მიუხედავად სირთულეებისა, ეს ურთიერთობა გაჩერებული არ არის. ორივე მხარეს რაღაც ძლიერად ეგაჩება წინ, თითქოს ვერ ტოვებთ ბოლომდე ამ კავშირს. ძლიერი ვნება, ამოზღვავებული ემოციები, სწრაფი ცვლილებები. ეს კავშირი მშვიდი და ჩვეულებრივი არ არის. ამ ურთიერთობამ ერთ-ერთ თქვენგანს სტაბილურობის, ღირებულების და საკუთარი თავის დაფასების გაკვეთილი მოუტანა. ურთიერთობა მხოლოდ ემოციებზე არ დგას, რეალურ ცხოვრებასაც ეხება. კარმული ბალანსი, ვინ რას დებს ურთიერთობაში, რამდენად თანაბარია ენერგია, ზრუნვა და ძალისხმევა. ამ ურთიერთობას აქვს სამკურნალო და გარდამქმნელი ძალა, რაც არ უნდა რთული იყოს, გზა ერთმანეთზე გავლენა შემთხვევითი არ არის. ეს კავშირი იმისთვის მოვიდა, რომ ორივემ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი გააცნობიეროთ საკუთარ თავზე და სიყვარულზე.